ოდესმე გიფიქრიათ, რომ პოლიტიკა თქვენს პირად ცხოვრებაზეც მოახდენდა გავლენას? რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერთ ხარს, რომ მითხრეთ? ბას. და წახვიდეთ თუ არა ნაციონალ-მოძრაობის მხარდამჭერთან ერთად პაემანს? დროს არა, დროს. რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერთ ხარს? ყველა ნაციონალების გარდა. წახვიდეთ თუ არა ნაციონალ-მოძრაობის მხარდამჭერთან ერთად პაემანზე? მაგათთან საერთოდ კავშირი? უჭერთ მხარს? ქართულ ოცნებას უჭერ მე მხარს. რომ იყოს ესეთი შემოთავაზება ნაციონალური მოძრაობის, რომელიმე წევრთან თუ წახვიდეთ პაემანზე? რავი, ძალიან ძნელია გითხრათ, გააჩნია ალბათ ადამიანს, მაგრამ მაინც ალბათ რთული იქნება, იმიტომ რომ ისინი თვითონ ამ თემით არიან შეპყრობილები, თორემ მე შემიძლია სხვა თემაზეც ვესაუბრო. რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერთ მხარს, რომ იქ? ალე კოელისაშვილს. მქონდეთ შესაძლებლობა თუ წახვიდოდით ქართული ოცნების პარტიის მხარდამჭერთან ერთად პაემანზე? მე გადავები? რატომ ოცნება რა? პარტიას უჭერ მხარს? ვისკავაძეს, ანუ ქართულ ოცნებას. რომ მქონდეთ შესაძლებლობა წახვიდოდით თუ არა ნაციონალური მოძრაობის პარტიის მხარდამჭერთან ერთად პაემანზე? სად? პაემანზე. მე არა. რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერ მხარს? 51 ნომერი ქართული ოცნება. თქვენ? ქართული ოცნება. წახვიდოდი თუ არა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთან ერთად პაემანზე? შესაძლებელია, მაგრამ უფრო არა. თქვენ თქვენი აზრი? პაემანზე არა. რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერთ ხარს, რომ მიჩვენეთ? ნაციონალური მოძრაობას. წახვიდოდი თუ არა ქართული ოცნების მხარდამჭერთან ერთად პაემანზე? კი, წავიდოდი, რატო არ წავიდოდი? ისინი არ დადიან, თორემ მე არ ვასწავებ მაგათ, უბრალოდ რაც დავინახეთ ჩემი თვალით, ისაა, რომ ესენი ანგრევენ, ისინი აშენებდნენ. რომელი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს უჭერთ მხარს? მოდი ნათელაშვილს ერთხელ მაინც ვანდოთ ეს ქვეყანა. რომ მქონდეს შანსი ქართული ოცნების რომელიმე ამ პარტიის წარმომადგენელთან ერთად თუ წახვიდოდი ვახშამზე პაემანზე? არენა. საიასა და დიარაის ბოლოდროინდელი კვლევის მიხედვით, საქართველო ერთ-ერთი ყველაზე პოლარიზებული დემოკრატიაა ევროპაში. უკიდურეს პოლიტიკურ პოლარიზაციას მრავალი უარყოფითი შედეგი ახლავს. მათ შორის განსხვავებული აზრი მიუღებელი ხდება. თანამდებობები ნეპოტიზმით ნაწილდება. უარყოფით გავლენას ახდენს ამომრჩევლის პირად ცხოვრებაზე. იყავი ფრთხილად, გამიჯნე პოლიტიკა პირადი ცხოვრებისგან.